აუ, ჭიჭიკია, შენ გენაცვალე მე. შეხედე ბიჭო, შეხედე რა მევიტანე ეგ. ა? რა ცეცხლი არაყია ბიჭო და რა არის რო იცოდე. გაგაგიჟებს შენ გენაცვალე, გაგაგიჟებს. ნახე ესე ჯაჭვი ნახე, ჯაჭვი. ჯაჭვი ნახე. არ ვსვამ მე. გაჩენი, გაჩენი ბიჭო. ნუ მაიმუნო ბიჭო, ამხელა კაცი. გაჩენი ბიჭო, რას არ სვამ. დავლიო ჯერ და მერე მაცინე, გაჩენი, თორემ მე ასე ვერ იმავშობ, რო იცი. რა გინდა ბიჭო, რა გეუნები ძმაო, არ ვსვამ თქვა. არ ვსვამ. გაფიცებული მაქვს და არ არსებული ტყუილ არ შემომთავაზო გეუნები. რა დეიფიცი ამნაირი, ვინ ნუ გამაგიჟე ბიჭო. ბიჭო, მე იცი მომისმინე, ნაზიკია მითხრა ბიჭო, ნაზიკია მითხრა. არ დალიო იცოდე თუ არა ცოცხლად დავიწვავ თავს, ასე მითხრა და არ. ბიჭო, მომისმინე. ჯორდანო ბრუნო დაწვეს ცეცხლზე და იმაზე არ უნერვიულევი არავის და შენ რა იყო ამ ნაზიკიას მოგატაყევი ახლა? აი ბიჭო. გეუნები ძმაო, გეუნები არ ვსვამ მე თქო და ტყუილა არ შემომთავაზო, თა დების ყოფას გამიმუშავებ. დევს არ ვსვამ. არ დაფიცებული მაქვს, არ დავა. ეს არ მოწია, ტყუილა არ შემომთავაზო. კაი, შენ გენაცვალე, რა ფერაც გინდა, რა ვიცი, მე დავლევ მაშინ. გაუმარჯოს, ვინც გეიაროს, გამეიაროს, ჩვენ გაგვიმარჯოს, კარგად ვიყოთ, ჯანმრთელობა, ერთი სახარება, ჩვენ გახარება. კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა, აბაჰე, აბაჰო, აბაჰე, აბაჰო. გაგიმარჯოს. აუ, შენ გენაცვალე მე. იგ მინდა, კი. რა მიყვარს ბიჭო ვაშლა ტაბამ. აუ. აუ მე. აუ მე გვანა. არ მინდა ბიჭო მასეც საჭმელად ახლა მაგი არაღზე რომ ვაყოლებ ეგ მიყვარს მე. მერე დაგისხამ ბიჭო აგერ. რა თქვა ბიჭო არა გეუნები არა თქვა დაფიცებული მაქვს დეიჯერე. ერთხელ და საბუნაბოდ და ის რა ქვია თან ნებისყოფას გამიმუშავებ აგერ ხო ხედავ მე დევს. კაი, შენ გენაცვალე, რა ფერაც გინდა, რა ფერაც გაგიხარდება, რა ვიცი მე. მე ახლა შენ თუ არ შეგიშლი ხელს, გავაგრძელებ მაგანა მე 1000 კაციანი სუფრის ქეიფს. თამადობას. აგრძელე, მე არ ვიშლი, კაცო, არა, ხო, პირიქით, რა, კაია, მე ნებისყოფას გამიმუშავებ. აბა, ბატონო, სმენა იყოს ერთი წამით. ახლა ორი სახარება ჩვენი გახარება. ორი ინჯრა, სამი ინჯრა, ოთხი ინჯრა. კაია. ო, შენ გენაცვალე მე. ერთი, ორი და აუ, შენ გენაცვალე მე. აუ. რა მიყვარს ბიჭო მჟავე კიტრი? და მე ქვეყანა მჟავე ვიყოფ ჩვენ ორი. არა ბიჭო, მასე კი არ ის მიყვარს მე არაღზე რო დააყოლებ და აი შახრაშტუნებ გემრიელად ერთი. მერე დაგისხამ მე ჯვარი არა ბიჭო არა ბიჭო არა ნუ გინდა რომ მაცდუნო გეიგე? დაფიცებული მაქვს მე გითხარი. თან ხო ხედავ რა ნებისყოფას ვიმუშავებ აგერ რომ მიდევს არ ვსვამ. რა ვიცი, რა ფერაც გაგიხარდება, შენ გენაცვალე, რა ვიცი მე. აი მე ავალაგებ ახლა ამას და იმას ვხდი, რა ქვია აგერ. რას აალაგებ ბიჭო, რა შობი ბიჭო, რას ღუპავ? რა ვიცი კაცო, ის ნაზიკია მყავს, დაფიცებულიო და ცეცხლზე დაწვაო და ინკვიზიციაო და ჯორდანო ბრუნოო და იგიო და ეგიო და რა ვიცი, ჩავალაგებ და წევი. ბიჭო, მაცნად ერთი ნაზიკიას დედაც ნებისყოფის თუნდაც დაასხი ერთი 100 გრამი. უი მე დამისხი მატოროს მაგანა. მე ბიჭო, უი მე მე არ გითხარი, მე არ გითხარი პირველად ნაზიკიას დედაც. მართალი გიტყვი. ავიდე ვახტანგ, ატეკი ფეხზე. ატეკი ფეხზე ვახტანგ. გავიგე ვახტანგი. აღოლე. აღოლე. ხომ მონახა გული? აი ეს რა ყოფილა ბიჭო? ამას გეუნებოდ.